მუდმივი მოხმარების მედიკამენტები ყოველთვიურად საკმაოდ ძვირი მიჯდებოდა. Მას შემდეგ, რაც მედიკამენტების ნაწილი რეცეპტურული გახდა, ექიმი მედიკამენტს რეცეპტში ჯენერიკული დასახელებით მიწერს და მეც პირდაპირ GPC-ში მივდივარ, რადგან აქ ჯენერიკ მედიკამენტების ყველაზე დიდი არჩევანია. თითქმის ნახევარ ფას ვიხდი და თან GPC-ის ყველა აფთიაქშია ხელმისაწვდომი. Generic medicamentები ამერიკიდან და ევროპიდან 30-დან 50%-ამდე უფრო დაბალ ფასად, მხოლოდ GPC-ს და City Pharmacy-ში.